ქართულმა ოცნებამ იცოდა რომ ხმა ვერ მოგროვდებოდა. ქართულმა ოცნებამ პირიქით იცოდა. ანუ ეგონათ რომ მოაგროვებდნენ. არა, ქართულმა ოცნებამ წარწმუნებული ვარ ზუსტად იცოდა რომ მოაგროვებდნენ თუ მოინდომებდნენ. შესაბამისად მათ ეს არ მოუნდომებიათ ფიზიკურად. ანუ ხმა იმიტომ კი არ აუღია ქართულ ოცნებას. ეს აი იქნება არასწორი ჩვენი მაყურებლის წინაშე ჩემი აზრით. სრული კონტექსტის ახსნათ. ქართულ ოცნებას რომ მოენდობებინა ხმები ექნებოდა. მათ უბრალოდ ხმაზე არ უმუშავიათ. არ მოსულან არც გიორგისთან, არც ჩემთან. ხო, თქვენი ვერსია იყო რომ იმფულის ნახევარს თუ დახარჯავდნენ. ნახევარს მეხუთეც, რაც არჩევა დახარჯეს. გარანტირებულად გადააყენებდნენ. ანუ აი ამაში უბრალოდ ვისაც ამბობთ, ხო, ეკერასაც შეიძლება. თუ ვერ დახარჯეს, ვერ მოისყიდეს თუ მათ არ უნდოდათ ფიზიკურად სალომე ზურაბიშვილის გადაყენება ჩემი აზრით. მათ უნდოდათ სხვა რამე, ანუ მიზანი სხვა რამე. აი რა იყო ეს მიზანი? იცით როგორ არის? ნებისმიერ შემთხვევაში მე რაც არ უნდა ვთქვა 100%-ით ამაზე საუბარი მარჩილობა გამოდის, იმიტომ რომ მიზანი არ არის საჯარო, რაც არ უნდა ყოფილიყო. მაგრამ აი ჩემი აზრით ჩანს თქვენი და ყველაფერი შეიძლება იყოს გართობის ჩათვლით. აი ვიღაც რომ ერთობოდეს, აი ბატონი ბიზნესში რა ასე ერთობოდეს. პროფესორის როლში უნდა რომ ყოფილიყო. ანუ ხო შეიძლება ასე ერთობოდეს, რაღაც კაცი ადამიანი იყოს, რომელსაც ასე ერთობა. აქედან დაწყებული, დამთავრებული იმითი რომ შენ გინდა რომ დაკარგული ოპოზიციური ოპოზიციური კი არა პროდასალური ხმები რომელიც პრორუსული პოლიტიკის შედეგად დაკარგე, თუ შენ გინდა რომ არ წავიდეს სხვაგან ოპოზიციურ პარტიებში, შენ უნდა შენი სანდო ადამიანებისგან შექმნა ისეთი ტიპის ოპოზიცია, რომელიც ამ ხმებს მოაგროვებს და რაღაცა ფორმით შენ დაგიბრუნდება ეს ხმები უკან. შესაბამისად ამისთვის საჭიროა გაემიჯნო საუმე ზურაბიშვილს. რა შეიძლება და ყოფილიყო გამიჯნის რაღაცა რადიკალური ფორმა. აი იმპიჩმენტი. ოღონდ ისეთი რაღაცა გინდა რომ არ მოხსნა, იმიტომ რომ ახლა იმაზე არც საუმე არ დაგთანხდება. ასე თამაშზე. შენ ამ დროს ჩვეულებრივად ანუ სთავაზობ რომ მოდი ასე ვითამაშოთ ახლა. ყველას აწყობს, შენს გაწყობს, იმიტომ რომ ხო, ანუ ქმნი დაპირისპირების ილუზიას იმისთვის, რომ ქართულ ოცნებაზე განაწყენებული ადამიანები მაგალითად 2024 წელს გადავიდნენ სალონის ზურაბიშვილის ხმები. გაუცვივდა ხმები ქართულ ოცნებას, რომელიც გაუცვივდა ამ რაღაცის შედეგად. რაღაცნაირად მისი დამზღვე უნდა იყოს და ეს მოაბრუნოს. კიდე სხვა მოტივები შეიძლება იყოს მართლა. ბევრი სხვა მოტივები შეიძლება იყოს. უბრალოდ მე არ ვუშვებ, რომ ანუ ასეთი ტიპის გადაწყვეტილებას მართულ პარტიაში რამე მოტივის გარეშე ხდებოდეს, არ ვუშვებ. მოტივად იმის აღება, რომ სალონე ცუდად იქცევოდა, ამიტომ ჩვენ ის უნდა დავსაჯოთ, არ მოქცეულა ის ქართული ოცნების წინააღმდეგ ცუდად. პირიქით, ანუ რა გააკეთა ცუდი, რა მაგალითად ეგე დასარჩევი იყო მოსამართლის საბჭოს წევრი აირჩიეს, ბანკის წევრი აირჩიეს, საკონსტიტუციო სამართლის წევრი რომელსაც მის მოხსნას დაუჭირა მხარი აირჩიეს. ნუ რაღაცა ვეტო რა, რაღაცა 2-3 კანონზე დაედო, რომელიც სადაც ქართულ ოცნებას თავისი პროპაგანდის საშუალებით ყველაფრით ისედაც შეეძლო მინიმალური ზიანი საერთოდ არ მიიღო რაღაცა. ხო, დღეს ხა შეიძლება სანდრო რაქუიაშვილმაც კარგად ახსნა ეს, რომ აი თუ მაგალითად 300 კანონს იღებენ კარგს და მხოლოდ 3-ს იღებს პრორუსული მთავრობა ცუც, ესეც გაუგებარია, ხო? სალომე ზურაბიშვილის მხრიდან მაშინ. თან გაუგებარი იყო ჩვენთვის, მაგალითად თქვენთვისაც დარწმუნებული ვარ, რა პრინციპით ედებოდა კანონებს ვეტო ფიზიკურად. აი დაიწყო სიტყვაზე რაღაცა პროცესი დეპოლარიზაციის და რა შედეგი დადგა ამ პროცესის შედეგად, საერთოდ რა მოხდა, რა მიზანს ისახავდა, არა, ანუ ყველაფერი არის ისეთი რაღაცა თითქოს ერთი შეხედვით იწყება, მაგრამ აი ამნისტიები, მაგალითად შეწყალებები, თუ შენ გჯერა რომ მურუსიძის სასამართლო ისეთია როგორიც არის, რომ ქართველი ხალხი ამას არ იმსახურებს, რომ რაღაცა მნიშვნელოვანია სასამართლო რეფორმა, ის გამოც ემიჯნები კლანს ამას იმას იმას. კაცო 10000 კაცეზის ციხეში. ან როგორ შეიძლება ჩათვალოთ, რასაც შენ უშვებ, რა ვიცი, ათეულობით ადამიანი წელიწადში იყოს მხოლოდ უდანაშაულო, რამე თვალსაზრისით ამას იმსახურებდეს და დანარჩენი შენ ამასთან დაკავშირებით ასეთი ინსტრუმენტი ხელში გიჭირავს, ასეთი ზეწოლის მერკეტი გაქვს და ამას საერთოდ არ იყენებდე და ამბობდე რომ რაღაცა ეს თვითონ არ აგაქვს. ანუ შენ თვითონ აცლიდე საკუთარ თავს ძალაუფლებას და ამის გამო ისე გიბრაზდებოდნენ რომ შენს იმპიჩმენტს აწყობდნენ. აი, უბრალოდ ჩემთვის დაუჯერებელია და მოტივის გარეშე ასეთი ქმედებების არ მჯერა. სწორედ ამიტომ ვიფიქრე, ანუ ყველაზე რეალისტური თქვენთვის არის მოვლენების განვითარების ეს სცენარი. დღეს ეს დადასტურდა ჩემი აზრით. ანუ დღეს მართლარისთვის მოაწყვეს ეს, ანუ დღეს ვინც იყო ჟურნალისტებიც მათ შორის მონაწილეებიც, თავი ვის არ დარჩა თავეჭლება, რომ ეს იყო რაღაცა კოსტუმირებული კარნავალი. ისეთი რომ რაღაცა ყველაფერი ესა ისა. უბრალოდ ჩემი აზრით ოპოზიცია მოიქცა არაადეკვატურად, რომ არ შემოვიდა. მე არ მესწოდა უბრალოდ, რატო ეს რატო ხდებოდა ფიზიკურად. ხო, ნუ თავიდანვე გაცხადებული
ოპოზიცია იყო ოპოზიციის და ამაზე თავადვე ისაუბრებენ, რატომ არ შემოვიდნენ და რამდენად სწორი იყო ეს გადაწყვეტილება, მაგრამ იცით რა მაინტერესებს ბატონო იაგო, მოკლედ რომ ითხრათ და მე გადავალა. სალომე ზურაბიშვილის გამოსვლა თუ მოგეწონათ დღეს, თუ მეტის მოლოდინი ჰქონდათ, მაგალითად რომ ბიძინა ივანიშვილს ხო ახსენებდა მაინც ბიძინა ივანიშვილს, იმიტომ რომ ორი დღის წინ დაგვიანონსა რომ აი მე მივალე ხა იქ და ყველაფერს ვიტყვი და იყო რაღაც მეტის მოლოდინი. არა, ჩემი აზრით ანუ ჩემთვის ბიძინა ივანიშვილი რომ წეხსენებინა, ეს არაფერს არ შეცვლიდა. იმიტომ რომ აი ხო შეიძლება რომ შეთანხმდე ბიძინა ივანიშვილთან რომ გახსენებს შენც, იმიტომ რომ აი ეს მედია ხალხი ოპოზიცია სისხლნიშნობს და გახსენებს შენც, გახსენდება და ეს ხო არაფერს შუაში არ იქნებოდა. საქმე მან შენ მან წარმოგაჩინოსო, ხო გაგიგიათ? ანუ საქმე თუ და დავინახო ეს და ჩვენ რაღაცა თვალსაზრისით უყურებდით სხვადასხვა საქმეებში ამას. აი ბოლო მართლა ხო მართლა ჯარის კანონი იყო ჩვენთვის. და საქმე გვაჩვენებს იმას რომ ის ბიძინა ივანიშვილთან შეთანხმებით მოქმედებს და ბიძინა ივანიშვილის კარგის მეტი არაფერი არ გაუკეთებია. მე ამასთან დაკავშირებით, ანუ საყვედურს ამ თვალსაზრისით შეიძლება ვერც უთხრა. უბრალოდ საყვედურს შეიძლება უთხრა იმის გამო რომ შეცდომაში შედის ახალხი. თორე დანარჩენი კონკრეტულად აი არ ანუ იმის გამო საყვედურს რატო არაგინე ბიძნას მეთქვი ვერ ვეთქვი, იმიტომ რომ რომითხრასო არაფერს აგინებელი ჩვენც არ გავუკეთებიაო, გასაგები იქნება. უბრალოდ გასაგები რო იყოს მაყურებლისთვის, რომ ეს თამაში ვერ იქნება რეალური. ეს იმპიჩმენტი ვერ იქნებოდა რეალური. ეს იყო ფეიკი იმპიჩმენტი, რომელსაც ერთ-ერთი ადამიანი 1 სექტემბერს დაიწყო და ახლა რავდება ოქტომბერი თავდება და იმპიჩმენტის გარდა, ფეიკი იმპიჩმენტის გარდა არაფერზე არ საუბრობთ. მარტო ამ თემით გადაგორდა მთელი საპროტესტო შემოდგომა და მთელი ეს ამბავი და ეს ამბავი. ნახევარი საზოგადოების ახლაც პრეზიდენტს ზეიმობს და ამბობს, რომ ვერ გადააყენეს ქართულმა ოცნება პრეზიდენტი და ნახევარ საზოგადოება კიდე გახლეჩილია. ერთადერთი უბრალოდ ის უარყოფად შეუძლებელია იქ ტაბლოზე რო ეწერება, რომ შენ მიზანს ვერ მიაღწიე და წააგე და იმიტომ თქვენ ნახევარი უბრალოდ რაღაც იგიჟეზე მოაწყვე. ეს პროცესი ვერ მოიგებ. ანუ შენ ვერ იქნები მოგებული მიუხედავად იმისა, რომ შენმა დაისახე ასეთი მიზანი. თქვა და მიაღწია ამ მიზანს, მაგრამ აი ეს მიზანი თვითონ რომ მიაღწია, ეს არ არის მოგებიანი ამ სპორტში. კი ბატონო, აი ბევრად უფრო საინტერესო ჩემი აზრით იყო მეორე ამბავი, რაც ამის მერე მოხდა. მედიის თავისუფლების შეზღუდვა. რომელსაც უბრალოდ ანუ არავინ არ მიაღწია ყურადღება, ქართულმა ოცნებამ მაგრამ შეცვენებაც კი არ გამოაცხადა პრეზიდენტის სიტუაციაში. ეგრევე გააგრძელა დაჩხარებული კანონის განხილვა. მე ამიტომ მიაღწია ყურადღება, იმიტომ რომ რაღაც დასვენებას ვაპირებდით, რაღაც თვალსაზრისით და დავინახეთ რაღაც დაჩხარებული გადის. რა უნდა გადიოდეს ახლა დაჩხარებული აი ახ ეს რო გადის კანონი, რომელიც ზოგადად თავისი შინაარსით არის მართლა თუ რამე არის მედიის შემზღუდვები. აი ცენზურა პირდაპირ. ხო, ანუ ნახეთ როგორი ტიპის შემზღუდვა, რომ მედიას არ აქვს უფლება, ესე იგი რა სიტყვა არის გამოყენებული? სიძულვილის ენა, ტერორიზმის ახალისების რაღაცა რაღაცა. სიძულვილის ენად შეიძლება მოითხოვოს ყველაფერი, კი ბატონო. ჩაითვალოს ყველაფერი. უბრალოდ ადრე თუ რა იყო სიძულვილი, ამას თუ ადგენდა მედიის თვითრეგულირების რაღაც საბჭო, ახლა ეს ფუნქცია აპელაციის დონეზე გადის მარეგულირებელ კომისიაში და მარეგულირებელი კომისია დაადგენს. და კი ვინძის ხო გასაგებია სახელმწიფო უწყება არის და ის დაადგენს თქვენასაც ამბობდით იმას კი მათ ფულსან ასე შევდეთ. ეს სიძულვილის ნიშნებს შეიცავდა თუ მხოლოდ სიყვარულით იყო განშტვალული ვინმეს მიმართ. და ჩემი აზრით ამ კანონის დაჩქარებულად გატანა ბევრად უფრო სახიფათო და საშიში იყო ვიდრე მთელი ის კონცერტი, რომელსაც მთელი დღის 90% კი ნამდვილად ბატონო იაგო, რისი იმედიც შეიძლება არ ქონდეს სალომე ზურაბიშვილს, ეს არის პროკურატურა. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების ფონზე სამომავლოდ კონსტიტუციის დარღვევა შესაძლოა იძენდეს სისხლის სამართლებრივი დანაშაულის ნიშნებს. ელოდებით რომ შეიძლება ქართულმა ოცნებამ თუ გააგრძელებს სალომე ზურაბიშვილი მაგალითად ვიზიტებს კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით, ისევ საზღვარგარეთ თანხმობის გარეშე სისხლის სამართლებრივი დევნაც დაიწყოს ქართულმა ოცნებამ მის წინააღმდეგ. გააჩნია რამდენად დამაჯერებლად ჩათვლის ამას საქართველოს მოსახლეობისთვის. თუ საქართველოს მოსახლეობა ამაზე სიცილია უტყდება, უბრალოდ მიხვდება რომ ეს არ არის სწორი მიმართულება და დაანებებენ თავს. თუ დაინახეს დრამატურგიის ამ მიმართულების განვითარება, რაც დღეს იყო ეს სპექტაკლი, შეიძლება სადმე რამე მიმართულებით გაგრძელდეს. თუმცა მე მგონი ამან უკვე მიაღწია კულმინაციას თეატრის დაძაბულობამ და ახლა პროკურატურაში ამის წაღება, წამოღება და თან კიდე ხალხის იმით დაჯერება, რომ შენ მართლა დაიჭერ სალომე ზურაბიშვილს, რთული ამბავია და მგონია, რომ ეს ნაწილი აღარ იქნება ეს აქცია აქტუალური. შემოიფარგლებიან კონცები იმითი, რომ პრეზიდენტს ეძახიან კონსტიტუციის დამხოს და ნაც, ეს იქნება გამოკვეთილი ხაზი, რომ ეცადონ, რომ გადმოაგდონ ახეთ ოპოზიციის მხარეს და ოპოზიციური ხმები ასეთი მაქინაციით თავიანთ ყუბაბაში დააბრუნონ. ეს არის ჩემი აზრით მიმართულება, რაც
ახლა ამ თუთას ქართულს ნებას აქვს აღებული. მეორე საკითხია რომ რამდენად დაიჯერებს ამას მედია, ნაცები რამდენად დაიჯერებენ, შეუწყობენ ხელს მის პოპულარიზებას და ასე შემდეგ. ხომ არ იყო ეს გაფრთხილება თქვენი აზრით, რომ აი სალომე ზურაბიშვილმა რაღაცაი თუ რეალისტურია ის სცენარი, მაგალითად რაზეც თქვენ საუბრობდით, რომ შეიძლება მაგალითად ბიძინა ივანიშვილს უნდოდეს ის რაღაც პროდასალური ფრთის გასაძლიერებლად და აქედან გაფრთხილება იყო ერთგვარი სალომე ზურაბიშვილისთვის, რომ მაინც და მაინც აქტიური ნუ იქნება, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ბიძინა ივანიშვილმა ძალიან კარგად იცის ეს სცენარი. არა, ანუ სახს ორი ვარიანტია, ერთი რომ ეს თამაშია, რომელიც და დაუშვარო, რავი, ეს ადამიანი ახლა ასეთ თამაშს თამაშობს, სადაც ძალიან რაციონალურია, მე მგონი, რომ ხმები, რომელიც ქონდა ერთ დროს, იმის გამო, რომ რაღაც გადაუხვიე კურსს, არ დაკარგო და ითამაშო იმ ფლანგზეც, სადაც ამ ხმების მონადირება შეიძლება და ან მეორე, რომ მართლა ისე იმდენად გააბრაზა ბიძინა ივანიშვილი სალომე ზურაბიშვილმა, რომ იმპიჩმენტის პროცედურა დააწყებინა ქოცებს, რომელიც არც მივიდა ბოლომდე. ანუ ან ეს უნდა დავიჯეროთ მეორე. არ გარაფერი სალომე ზურაბიშვილს ეს მოტივი რა უნდა იყოს? იურისტებს ამას ასწავლიან სისხლის სამართალში, მნიშვნელოვანია მოტივი. ხო, ყველაზე მნიშვნელოვანია. ხო და მოტივი რა იყო? ასეთი მოტივი არავის არ აქვს და თან ბიძინა ივანიშვილი აშკარად არის ადამიანი, რომელიც ასე სწრაფად არ ვრაზდება, ემოციებს მარტივად არ ყვება. აი, მასეთი ემოციური და გაბრაზყისი იყოს. და მასეთი რაღაცები წინდეს. ანუ მე მგონია რომ ბევრად ანუ სახელი რაც ქვია, სამახსოვრებს. როგორ ასა? იმახსოვრებსო და შემდეგ უხდი სამაგიეროს. ა მე მგონია რომ ისედაც შეიძლება რაღაც ასე ერთობა როგორც ასეთი, მაგრამ შურისძიების სურვილით ასეთი გამშვალული რომ ახლა მოდი სასწრაფოდ ამაზე შური ვიძიო რაღაცა გავაკეთო. ამ ასეთი რატოზე ციხეში ხო არ გამახსენებია ქო შურისძიება თუ არ არის? აი რა ვიცი, აი წარმოიდგინეთ რომ ბევრი სხვა ადამიანი შეიძლება მოყოლილიყო შურისძიების ასეთ ნიაღვა. ახლა მე სალომე ზურაბიშვილზე ვსაუბრობ. ხელ საკაშოზე ნუ გადამიყვანთ ახლა სასაუბროთ. სხვა თემაზე ვართ მოგონებული. არც იქ არ ხო, თან უნდა დავასრულოთ მალე და მინდა რომ პაატამდე გიორგიმაც მოასწროს. არაფერი არავის არ დაუშავებია ამ მოტივთან დაკავშირებით. ტრობის ის არ არსებობს. კი ბატონო, ანუ აი როგორ ის რომ ამას ისე თავის ინიციატივით რომ არც ის შეატყობინონ ბიძინა მაშოს კაცი, რომელიც მისი ხმა მოძიოდა ამორჩევლად, ამორჩეველს. იმ კაცის გარეშე ეს გაწყვეტილება მიიღო, უპატივცემლობა იქნებოდა ქართული ოცნების ხიდან, არა სალომე ზურაბიშვილთან, არა ვიძინა ივანიშვილთან. ამიტომ არ მჯერა რომ მასთან შეთანხმების გარეშე ხდება ეს ოპერაცია. ტრობას არ გავს. შესაბამისად შეთანხმებაზე მე მივედი და შეთანხმების მოტივი რა არის ზუსტად არ ვიცი. რატო შეგვიდა ეს ყოფილიყო, მაგრამ რაც ვიცოდი ეს მოტივი. მაგრამ მოტივის გარეშეც არ იქნება ნამდვილად.